მაინც ტყილა ვარ ახლა და მოდი ბურთები გავხეთქოთ აგერთო ბუშტებია ეს და სამევიდა რიქი პირველი ვარ დამიდგება ვერა ვიცი საჭამება მობზადით ვინ გაცლის გამარჯობა შეიძლება კი ბატონო გამარჯობა გამარჯობა ჯიჯიკო ექიმო დამზადით როგორ ბრძანდებით როგორ გიკითხოთ მადლობთ გაიხარეთ თქვენ როგორ ბრძანდებით კარგად მადლობთ ამა გისმენთ გადაცემულო ბატონო ჯიჯიკო რა მაინტერესებს ეს თქვენი კლინიკა პლასტიკური ქირურგიის კლინიკაა ხო? დიახ და მე მაინტერესებს რამდენად კარგად მუშაობთ და რამდენად პროფესიონალები ბრძანდებით თქვენ ესე იგი ჩემო ბატონო ამ თემით თუ ხარ დაინტერესებული თქვენ და რა მსგავსი მომსახურება გნებავთ ამ სფეროში მინდა გითხრათ რომ თქვენ ხართ აბსოლუტურად სწორმი სამართლე მოსული იმიტომ რომ ჩვენთან არ არსებულია რომ ვინმე უკმაყოფილებაზე ამდენი ხანი ეს კლინიკა ფუნქციონირებს და ერთი უკმაყოფილო პაციენტი არ აქვს მნიშვნელობა არ აქვს ნებისმიერი სახის პლასტიკა ეს ქალზე იქნება კაცზე იქნება არ აქვს მნიშვნელობა ეს კერდის იქნება საჯდომის იქნება სახის კორექცია რაიმე ცხვირის ხურე რა ვიცი ყველაფერი წარბები რა ვიცი ყველაფრის აბსოლუტურად ვაკეთებთ სრულ პაკეტს მომსახურების და საოცარ უმაღლეს ნამდვილად კმაყოფილი დარჩევით ხარისხით და გითხრათ კეთილი ძალიან კარგი და რა მაინტერესებს იცი აი ვინმე ცნობილ ადამიანს ხო არ აქვს გაკეთებული თქვენთან ოპერაცია ეს მაინტერესებს არა ცუდად კი არ გაიგოთ მაგრამ მოსმენილს ნანახის ჯობიაო როგორც ამბობენ და ცუდად ეგერაცალი მესმის აბსოლუტურად თქვენი რა ვიცი არაერთი ისეთი ცნობილი ადამიანი ყოფილა ჩვენთან გავუკეთებია ეს ცოტა ხმა მაინც კონფიდენციალური თემა რა ხო და მე მაინც მესმის რომ თქვენ ვიზუალური მაინც ნანახი ჯობია თქვენთვის ხო და აი მაგას შეგადე რას გეტყვით ახლა თქვენ შემოსასვლელში რომ შემოხვედით ახლა კლინიკაში რომ შემოვძანით კარისკაცი ნახეთ იქ ხო ახალგაზრდა მაღალი სიმპათიური კეთილშობილი ღარიბჭიანი ბიჭი კი ბატონო კი ხო და მოდი ახლა ერთი წუთი მე მაგას დაუზახებ ახლა და თქვენ დააკვირდით მაგ ახალგაზრდას კარგად რა მე გეტყვით რაღაცას ისა ბეგლარ ბატონო შემოდი ერთი წუთით მოდი ბეგლარ შეგინაცვალე მომისმინე რისი კითხვა მინდოდა შენთან მე გასული რომ ვიყავი ეხეთ შენთან ხო არ ყოფილა ვინმე კი ერთი ხალბატონი მოვიდა და როგორც მითხარით ხვალ დავიბარე 12 საათზე ხვალ 12 საათზე ხო ეგ მაინტერესებს ხო არ ყოფილა არავინ კაი გენაცვალე თავისუფალი ხარ მადლობა ბეგო შენი წინი მე ჩემო ბეგო გაიხარე აი მაგიცო ხო დავაკვირდი კარგად კი აი ეს ახალგაზრდა წეგა რო თქვი და სანდომიანი სიმპათიური ბიჭი ორი შვილის 4 შვილიშვილის და 5 შვილთაშვილის პატრონი გახლავთ გენაცვალე 76 წლის არის ხელბას ვერ უხდით გენაცვალე და პლასტიკურ ქირურგიაში უხვითავთ ხოლმე იმას რა ქვია თავის მომსახურებას გიხედავთ ოქროს ხელები ამ ხელებს დამსახურება თქვენ გენაცვალე აბა საოცარია საოცარია ბატონო ჯიჯიკო თქვენ მართლა დამარწმუნეთ ახლა მე ეგენაც მართლა დამარწმუნეთ თქვენს ოქროს ხელებში და პროფესიონალებში არ ვიცი და აქვე გეტყვით ბარემ რატო არ მოსული კი ბატონო ის ბატონო ჯიჯიკო ახლა როგორც კაცი ირა გამიგოთ ჩვენ მოგეხსენებათ როცა ასაკში შევდივართ რაღაც პატარ-პატარა კორექციები გჭირდება და მით უმეტეს ქალბატონებს ჩემ მეუღლე მყავს მოყვანილი ხო გარეთ დამელოდება იყოს მე ჯერ გაგესაუბრებთ როგორც კაცი კაცს და რატომ მოვიყვანე ახლა ნაუჭები აქვს და ეს ნაუჭები ხო სახესია და ჩვეულებრივი ამბავია თქვენ კარგად მოგეხსენებათ ეს და იცით რა ოჯახი ვართ ახლა ჩვენ საწოლი გვაქვს ამბავი ყველაფერი და არ წონს ნაუჭებიანი
ეს რომ მახსოვს როგორი იყო. ესეთი და აღარ მომწონს და გადავწყვიტეთ ახლა ორივე შევჯერდით ამასთან დაკავშირებით რომ იქნება ეს ნაოჭები გაუსწოროთ ან რაღაცა და თქვენი ოქროს ხელებელი საჭირო. კი ბატონო. მაინტერესებს აი რამდენი დაჯდება ამ ნაოჭების კორექცია თუ როგორც ეძახით თქვენ მაგრამ. გასაგებია გენაცვალე ყველაფერი, ნუ ეს მაინც მინდა გითხრა თუ ინდივიდუალურია უფრო რა, საბოლოოდ მე რო შევაფასებ ვიზუალურად ქირურგები ჩვენები ერთად გადავხედოთ ამას და საბოლოოდ, მაგრამ სავარაუდოდ გეტყვით ფას 5-6000 ლარი დაჯდება ეს ამავე შენ გენაცვალეს. 5-6000 ლარი ჩვენი სანა ხალხისთვის როგორც საშუალო ფენა ცოტა სუყია რა და უფრო იაფასიანი ხო არ გაქვთ რაიმე ბატონო მაშინ მოდი ასე მოვიქცეთ გენაცვალე პირდაპირ გეტყვით რომ ასე გავაკეთოთ ახლა ჩვენ მაშინ აი დიდი ნაოჭები რომელიც შედარებით აი ეს კი ბატონო ხო ეს დიდი ნაოჭები რომ გავასწოროთ ასე რომ ვთქვათ ეფექტი ექნება დამიჯერეთ ძალიან მოგეწონებათ და მოდი ამას გავაკეთებ 2500 ლარში 2500 ლარი ერთიანად უნდა გადავიხადოთ ხო? კი და ცოტა ბიუჯეტური რაიმე უფრო იაფასიანი ხო არ გეკნებათ ბატონო ჯიჯიკო ხო ახლა ჩვენთვის მაინც საშუალო ფენა ვართ ახლა ჩვენ მაინც ხელფასზე დამოკიდებული და კარგი გასაგებ მოდი მაშინ რა ვქნათ იცი მთლიან გადაჭიმას გავაკეთებ ერთიანად ხო და 1500 ლარში გამოვა ესეც ისეთი მაქსიმალურად შემდგროვებული თანხები 1500 ლარიც 1500 ლარის ერთიანად გადახდა კი ერთიანი გადაჭიმოს ვაკეთებ და ერთიანად გადაიხდით ვაკმურსაც კი და იქნება რამე მოუძებნოთ კიდე გამოსავალი რომ უფრო იაფად რო გავაკეთოთ რაიმე იაფად იქნება რაღაცა გამოსავალი ესე იგი უფრო იაფად ხო კი უფრო იაფად უფრო იაფად გენაცვალე აგერ ამ გაზეთს მოგცემ ლარა წააფარე სახეზე და უბაყუნე დილამდე თუ გინდა რა გავაკეთო მეტი იაფად რა გინდა შეგენაცვალე შენ გაგიმარჯოს ბატონო ჯიჯიკო ღმერთო ნორა შეგელე ლარი ჯდები ლარი ერთად გადავიდიო კაცი რა ხალხში მოგსახ